საქართველოში გერმანული ენერგეტიკული საკონსულტაციო კომპანია ომნია შემოვიდა. Კომპანიის პრეზენტაციისას ითქვა, რომ ომნია საქართველოსთან უკვე რამდენიმე წელია სხვადასხვა ფორმატში თანამშრომლობს, თუმცა საქმიანობის გაფართოება და თბილისში ოფიციალური წარმომადგენლობის გახსნა სწორედ წელს გადაწყდა. Ნატია კაკიაშვილი მოგვიყვება დეტალებს. Საქართველოში გერმანული ენერგეტიკული საკონსულტაციო კომპანია ომნია შემოვიდა. Კომპანიის პრეზენტაცია სასტუმრო რუმსში გაიმართა და ღონისძიებას კერძო და საჯარო სექტორებიდან სხვადასხვა დაინტერესებული მხარე დაესწრო. Ომნია უკვე რამდენიმე წელია ევროკავშირში, ძირითადად სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში, ასევე კავკასიის რეგიონში და სხვა განვითარებად სახელმწიფოებში ოპერირებს. Კომპანიის საქართველოს წარმომადგენლობაში აცხადებენ, რომ ომნია საერთაშორისო გუნდი ენერგეტიკის სექტორის რეგულირების და ამხრივ პოლიტიკური პროცესების მხარდაჭერისკენაა მიმართული. Სწორედ ამ მიზნებით შემოვიდა ენერგეტიკული საკონსულტაციო კომპანია ქართულ ბაზარზე. Ჩვენ აქტიურად უწყობთ ხელს სამართლიანი, კონკურენტუნარიანი, თავისუფალი და ლიბერალური ენერგეტიკული ბაზრის მშენებლობას, რაც ერთი მხრივ ემსახურება საქართველოს ევროკავშირის ასოცირების პროცესში აღებული სამართლებრივი ვალდებულებების შესრულებას, მაგრამ გაცილებით უფრო მეტია და ფართო მნიშვნელობის მქონე სიკეთეა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის კურსს ეხმაურება, ანუ არამხოლოდ ვალდებულებების კონტექსტში, არამედ წინაპირობა და შესაძლებლობა სამომავლო ევროპული ინტეგრაციისა. Ჩვენ აქტიურად ასევე მუშაობთ კიდევ უფრო ახალ და ინოვაციურ თემაზე, როგორც გახლავთ. მწვანე წყალბადის განვითარება, პირველი საპილოტო პროექტის შემუშავების პროცესში ვართ ჩვენს პარტნიორებთან, მათ შორის ენერგეტიკული ეფექტურობის ღონისძიებების შესწავლაში და სხვადასხვა პროცესების შემუშავებაში ვართ აქტიურად ჩართული ჩვენს პარტნიორებთან ერთად. Ჩვენ ქართველებთან თანამშრომლობის და პარტნიორობის დაახლოებით 10 წლიანი ისტორია გვაქვს. საქართველოში უკვე წარმომადგენლობითი ორგანოს გახსნით იმედს ვიტოვებთ, რომ ეს პარტნიორული ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება და ენერგეტიკის სფეროს განვითარებისკენ იქნება ორიენტირებული. ომნიას ოპერირების ძირითადი სამიზნე თემებია ენერგეტიკის სექტორის რეფორმა და ენერგეტიკული ბაზრები, განახლებადი ენერგია, ენერგოეფექტიანობა, წყალბადის ენერგია, გარემოს დაცვა, ტრანსსასაზღვრო თანამშრომლობა და მდგრადი ფინანსური განვითარება. კომპანიის საქმიანობის ძირითადი სფეროები კი მოიცავს საკონსულტაციო მომსახურებას სტრატეგიული, პოლიტიკური, ეკონომიკური და სამართლებრივი მიმართულებით, ასევე საერთაშორისო და რეგიონული პროექტების მენეჯმენტს, ადგილობრივი ბიზნეს მოდელებისა და ინოვაციური მმართველობის მოდელების მხარდაჭერას. Მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო კომპანია ომნია უკვე წელს დაფუძნდა, 2023 წელს გახსნა წარმომადგენლობითი ოფისი საქართველოში, ის უკვე რამდენიმე წელია მოღვაწეობს საქართველოში, სხვადასხვა სახელმწიფო საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ასევე კერძო სექტორთანაც ახორციელებს სხვადასხვა საკონსტიტუციო პროექტებს ენერგეტიკის სექტორში. იმედი მაქვს, რომ თანამშრომლობა კიდევ უფრო გაფართოვდება და განვითარდება, რასაც ხელს შეუწყობს საქართველოში წარმომადგენლობითი ოფისის გახსნა. Კომპანიის პრეზენტაციისას გაჟღერდა, რომ ომნია საქართველოსთან უკვე რამდენიმე წელია სხვადასხვა ფორმატში თანამშრომლობს, თუმცა საქმიანობის გაფართოება და თბილისში ოფიციალური წარმომადგენლობის გახსნა სწორედ წელს გადაწყდა. შესაბამისი სამიზნე თემების გათვალისწინებით გერმანული ენერგეტიკული საკონსულტაციო კომპანია პარტნიორობას სხვადასხვა დაინტერესებულ მხარესთან გეგმავს, მათ შორის სახელმწიფო ორგანოებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და კერძო სექტორთანაც. ომნიას წარმომადგენლობის ოფისი თბილისში გრატოს ბიზნეს ცენტრში მოეწყობა.